შენებარე ბინებში რეგისტრირებული ადამიანები იმის გამო, რომ გუშინდელ არჩევნებში მონაწილეობა ვერ მიიღეს, უკმაყოფილებას დღესაც გამოთქვამენ. ფარნავაზ მეფის 92-ში მცხოვრები ზოიძეების ოჯახი ერთ-ერთია, ვინც საკუთარი არჩევანის დაფიქსირება ვერ შეძლო. Ამოღებული ვიყავით უბროსტორაციებიდან, ადგილზე არავართ რეგისტრირებული, სახლი არის მშენებარე და თურმე ყოფილვართ ამოწერილები. ხო და ჩვენ ვართ რვასულიანი ოჯახი, მეზობლებიც იყვნენ მისულები, მათ-მათს ვერ ნახეს თავისი თავის სიაში. Da manamde utkhres ro piradi nomris sapuzvelze shekizlia to ar aris problema mokhot da mitsemto khmaso da gushin aghmochta ro aravis araperi ar shegvezlo registratsidan mokhsnis shesakheb zaira zoidze marchevnebamde 3 dghit adre shemtkhovit gaigo tumtsa vitarebis gamosastsoreblad dro sakmarisi ar aghmochnda mes gavike 24 oktomberi iqo 23-24 oktomberi iqo chem piradobas 2019 lamde ak vada ხო და რომ მივედი ნოტარიუსთან უბრალოდ წავყევი ახლობელს, აღმოჩნდა დაბლოკილი პირადობა და რასაფუძველზე მივედი იუსტიციის სახლში და 30 სექტემბრიდან ხართო ამოწერილებიო აღნიშნული ადგილიდანო. ანუ იკითხეთ რატო შეტყობინება არ მიიღეთ? კი, მაგრამ ეს პასუხი არაფერი არ მიმიღია. ანა ზოიძეც ამ ოჯახის წევრია, თუმცა ოჯახის წევრებისაგან განსხვავებით 18 წლის ამომრჩეველმა ხმის მიცემა ახალი ID ბარათით რეგისტრაციის ადგილის შეუცვლელად მაინც შეძლო. Მე პირადობის მოწმობა გამოვცვალე 31 ოქტომბერს, ავიღე ახალი ID ბარათი და ალბათ მაგიტო ისე ვიქვიყავიან. 30 სექტემბერს დაიბლოკა დანარჩენი პირადობები, ალბათ ეგ არის მიზეზი, რომ მე აღმოჩნდი სიაში. მისამართი რა გიწერიათ აი ახალი ID ბარათს? 92 ფარნავაზ მეფის 92 ძველი მისამართი მაქვს ისევ მითითებული. ორი სრულწლოვანი უნდა მოიყვანოთ, ან მეზობელი, ან ბინის პატრონიო, დროებით რეგისტრაცია უნდა გაიაროთო, აიღოთ უნდა ID ბარათიო. ჯარიმა უნდა გადაიხადოთ 5 ლარიო ამისიო და შემდეგ რო დაბრუნდებით თავის ძველ მისამართზეო, ისევ მოხვალთ აქო და მონაცემთა ბაზაში შეიცვლება მისამართიო. გასულ წელს თუ მიიღეთ არჩევნებში მონაწილეობა და მაშინ თუ წაწყდით მსგავს პრობლემა? Არა, არა, გასულ წელს ნამდვილად არანაირი პრობლემა არ ყოფილა. საბოლოო სიების არჩევნო უბნებზე არჩევნებამდე 2 დღით ადრე საქართველოს იუსტიციის სამინისტროს სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტოს მიერ მოწოდებული საბოლოო ვერსიების მიხედვით გაიკრა იმ მისამართების ჩამონათვალი, რომლებზეც საცხოვრებელი სახლები 6 თვეზე მეტია არ დგას, სააგენტოს ბათუმის მუნიციპალიტეტმა მიაწოდა. ზედამხედველობის სამსახურმა ქალაქ ბათუმის ადმინისტრაციული წმუნებულებთან ერთად ადგილზე გასული შეისწავლა აღნიშნული საკითხი და ინფორმაცია მიაწოდა სერვისების სააგენტოს. იყო თუ არა მსგავსი შემთხვევები ადრე? მსგავსი შემთხვევებს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ჩემთვის ყოველ შემთხვევაში უცნობია. ადამიანისთვის ხმის მიცემის უფლების წართმევა უკანონობაა, მით უმეტეს თუ ამის მიზეზი მშენებლობაა, აცხადებს აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი პეტრე ზამბახიძე. ეს არის პრობლემა, რომელიც მარტო ერთი უწყების ბრალი არ იყო, აქ იყო საუბარი რამდენიმე უწყება შორის არაკოორდინებულ მუშაობაზე და ეს იყო არასწორი და აუცილებელია, რომ უახლოეს პერიოდში ხელისუფლება ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ მსგავსი არ განმოევრდეს შემდეგი არჩევნებისთვის. ახალი მრავალსართულიანი კორპუსის მშენებლობა მერიის ცნობით ბათუმში სულ 56 მისამართზე მიმდინარეობს. სახელმწიფო სერვისების განვითარების სააგენტომ აღნიშნულ თემაზე პასუხი შაბათს უქმე დღის გამო არ გაქვცა. დღეს კი მათი უარის მიზეზი ჩვენს კითხვებზე გაუგებარი დარჩა.